ორი ნაბიჯის გამოძახების სერვისი წარმოგიდგენთ. ეს ამნეზია. არაფერი მახსოვს. მხოლოდ ის ვიცი, რომ ბოლოს იბესთან ვიდექი. ხელში რაღაც მეჭირა და შემდეგ... Деда, кто? Дамшвитти, зала мой крибе да гайхсене рамохта. Сеньора Луиза, ме вици рад гишвелит. А у циле блат лимониени чай ум да миртват. Чай? Те. Чай? Шакари. Лимони. Ори Набиджи, хмерто. Кибезе дамагорес. Წითელი კაბა. სისულელებს ნუბოდა ლუიზა მორენო. ამ ოჯახში წითელი კაბა არავის აქვს. დარწმუნებული ხარ? ზუსტად გახსოვს საყვარელო. დიახ. დონა ლუიზა კიბიდან კოჭივით დააგორეს. და მე ვიცი ვინ ჩაიდინა ეს. ბანჩი და? Панчи, да? Хуан Элисондо, Гуадалупе Сантоси, Мария Анхел Дос Насиментоси, Фердинанд Алфонсо, Эсмеринда Брухаси, Освальда Риоси, Панчи да Сролши. Ველური შემოდგომა. ხოდან ამ ყველაფრით მართლა სრული სერიოზულობით მხოლოდ და მხოლოდ იმის თქმა გვინდოდა, რომ გადმოიწერე ორი ნაბიჯის აპლიკაცია და გამოიძახე პროდუქტები ყველაზე დაბალ ფასად.